ეს არის ჩემი ბოლო ნამუშევარი, რაც თავხატე, მიდის გამოფენაზე ბათუმში. და უფრო დეტალურად აგიხსნით, რა არის დახატული. პარალელურად ვმუშაობ აი ამ ნამუშევარზე და ტაიმლაინსაც ვიღებ იდეაში და ვნახოთ თუ მოახერხე. ძალიან დიდი დრო ჭირდება რეალისტურ ნამუშევარზე მუშაობას. მაგრამ ნუ შეაფასებთ, ანუ ისე რომ აი დავუშვათ ესეთი ნამუშევრის ხატვა ძალიან მარტივი არის და ამას რაც უნდა მე ამას რა უნდა მეც დავხატავ, ესე მეტყვით. და მინდა აგიხსნათ, რომ ძალიან საინტერესო არის იმ ხრივ, რომ ეხა თუნდაც მეორე ნამუშევარი რაც გაჩვენეთ, დახატულია ის, რასაც ყველა ხედავს, ხო, მაგალითად ანუ ბალი ბალიო ვაშლი ვაშლე და ანუ იდეაში ბუნებაში ეს უკვე შექმნილია ისედაც. ამიტომ აბსტრაქციებზე და ისეთ ნამუშევრებზე, რაც ზოგადად უმრავლესობისთვის ცოტა გაურკვეველია და ფიქრობენ ხოლმე, ნუ აი იმ სახატოს რა უნდა, სწორედ მან დაის ხატრული ხედვები და ხატრული ფანტაზიები ჩართული. იმიტომ რომ ხატრები ხატავენ ისეთ რაღაცას, რაც მათ გონებაში არის და ის უკვე ბუნებისგან დახატული არ არის. ამიტომ ძალიან მიგთხოვთ, მით უმეტეს განსაკუთრებით ჩემი გამომწერები, ნუ იქნებით ზედაპირულები. ეხლა გაჩვენებთ ამ აბსტრაქციას. არის დამუშავებული აი ესე ფენა. ანუ შიგნით არის რამოდენიმე ფენები და აუცილებელი არის იმის ცოდნა, ქვემოდან ფენები რა ფერზე რა ფერი უნდა დაიდოს, რომ ზემოდან მაგალითად არ გამოვიდეს ჭუჭყიანი ფერი. ეხლა მე თუნდაც ამ ლურჯის ქვემოთ რომ დავდო ჭუჭყიანი ფერები, ძალიან ცუდად იქნება ზემოდან ამონათება. და არის თავის წესები, მაგალითად ნარინჯის ფერზე თუ დაიდება ზემოდან იასამნის ფერი, საბოლოო ჯამში ღებულობს მოვერცხლისფერო ტონალობას. და მოკლედ საკმაოდ ბევრი სამუშაო არის აბსტრაქციებზე, დეტალებზე ხდება მუშაობა და მხატვარი თავის სათქმელს გადმოსცემს ფერით. ეხლა აქ დახატული არის, აი გეტყვით, ეს ზღვა შუა მონაკვეთში, აი აქ ხედავთ ჰორიზონტის ხაზს და უკვე ზემოთ აი ეს შავი ლაქები არის ღრუბლები, ამნახაც ქვია ზღვაში ჩასული ღრუბლები, რომლებიც ჩამოსული არის ანუ ზღვაში და შესაბამისად ქმნის წვიმიან და ნისლიან განწყობას. ყოველთვის დააკვირდით აბსტრაქციულ ნამუშევრებს ახლოდან, წაიკითხეთ სათაურები, რა წერია, შემდეგ შორიდან უყურეთ აუცილებლად და ეცადეთ მიხვდეთ რა დახატა მხატვარმა და რისი თქმა სურდა. და აუცილებელი არის აბსტრაქციაზე მუშაობის დროს გემოვნება, მხატვრული გემოვნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრს გონია რომ მარტივი არის და უბრალოდ ფერების ერთმანეთზე დატკიპნით აბსტრაქცია არ მიიღება.